Forbes-თან ერთად კიდევ ერთ რუბრიკას ქოქავთ. ცოდო გამხელილის ჯობს და ყველა ჩვენი თამადობით დავაკელით ყურადღება მეცნიერებას, მეცნიერების მიღწევებს სოფლიოში და ჩვენ სამშობლოშიც. ამიტომ გადავწყვიტეთ ამ თემას, ანუ მეცნიერების მიღწევებს უფრო დეტალურად და ყურადღებით მივყვეთ. შესაბამისად ყოველკვირეულად Forbes-ის ვებგვერდზე ნახავთ სოფლიოს მეცნიერების ახალ მიღწევებს რეალურ დროში, აღმოჩენებს, დაკვირვებებს, კვლევებს. ასევე არ დავაყოვნებ და აი ამ მუდმივ ყოველკვირეულ სიახლეებს შევურებ და მოვიკითხავთ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ თავადაც იქნებიან კავშირზე ქართველი მეცნიერების, რომელთა ამბებსაც ასევე უშურველად გაგაცნობთ და მეტი სიამაყით, როგორც საერთაშორისო მეცნიერულ წიაღსულებს და მიღწევებს. გასული კვირა მეცნიერების სფეროში მნიშვნელოვანი სიახლეებით იყო გამორჩეული, განსაკუთრებით საყურადღებო კოსმოსის ათვისების მიმართულებით წინ გადადგმული ნაბიჯებია, მაგალითად რამდენიმე დღის წინ ევროპისა და იაპონიის კოსმოსური სააგენტოების ერთობლივი მისია ბეპი კოლომბოს ფარგლებში მერკურის შესასწავლად გაშვებულმა ხომალდმა დანიშნულების ადგილამდეც მიაღწია და პლანეტის ფოტოები გადაიღო, რომელსაც ახლა თვალყურს ადევნებ და ამის გარდა არაბთა გაერთიანებულმა საემირებმა ოფიციალურად დაანონსეს, რომ 2028 წელს ჩვენს მზის სისტემაში მდებარე ეგრეთ წოდებულ ასტეროიდთა სარტყლის შესასწავლად კოსმოსურ ზონს გაუშვებენ. მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა ასტრონომიაშიც, ვინაიდან ამ სფეროში მომუშავე სპეციალისტებმა ისტორიაში პირველად აღმოაჩინეს ეგზოპლანეტა, რომელიც ერთდროულად სამი ვარსკვლავის გარშემო მოძრაობს. ასევე ცხადია, არ უნდა გამოგვჩეს ნობელის პრემიის ლაურეატების დასახელების ცერემონია, რომელიც წელს 4-დან 11 ოქტომბრამდე იმართება. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო გასული კვირის დაემდგების განმავლობაში მეცნიერებს სამ დარგში: ფიზიოლოგია, მედიცინაში, ფიზიკასა და ქიმიაში გაიცა. აბა დავიწყეთ და ყველაფერი გამოგვივა ჩვენს და მეცნიერებსაც მსოფლიოში და საქართველოში. წარმოუდგენელია ამ ტექნოლოგიური პროგრესის ეპოქაში მეცნიერებმა კაცობრიობის განვითარებისთვის და გადარჩენისთვის გადამწყვეტი სიტყვა ართქვა. ევროპისა და იაპონიის კოსმოსური სააგენტოების ერთობლივი მისია ბეპი კოლომბოს ფარგლებში მერკურის შესასწავლად გაშვებული ხომალდი პლანეტას მიუახლოვდა, ფოტოებიც გადაუღო და აღსანიშნავია, რომ აპარატი, რომელიც ჰორიზონტისგან შედგება, მერკური პლანეტარი ორბიტერ და მერკური მაგნეტოსფერიკ ორბიტერი, ციურ სხეულთან ყველაზე ახლოს 200 კილომეტრის მანძილზე მივიდა თითქმის. ვინაიდან ამ დროს ხომალდი მერკურის ბნელმხარეს მოექცა, მასზე დამონტაჟებულმა კამერებმა პლანეტის გამოსახულების ნათლად დაფიქსირება აი სრულად ბოლომდე ვერ შეძლეს. როგორც ევროპის კოსმოსური სააგენტოს წარმომადგენლები ეწმუნებიან, აპარატმა ციური სხეულისთვის მაღალი გარჩევადობის ფოტოების გადაღება მხოლოდ მაშინ მოახერხა, როდესაც ამ უკანასკნელისგან დაახლოებით 1000 კილომეტრით დაშორდა. და სწორედ აი ამ ფოტოებს ადევნებთ ახლა თვალყურს, რომელიც, როგორც გითხარით, პლანეტა მერკურის ასახავს. ასევე მიმდინარე წლის 5 აგვისტოს არაბთა გაერთიანებული საემიროების კოსმოსურმა სააგენტომ გავრცელა ინფორმაცია, რომ სახელმწიფო ჩვენს მზის სისტემაში მარსისა და იუპიტერის ორბიტებს შორის განლაგებულ ასტეროიდთა სარტყლის შესასწავლად მისიის განხორციელებას აპირებს და ორგანიზაციის წარმომადგენლების ცნობით, თუ ყველაფერი გეგმის შესაბამისად წარიმართა, კოსმოსურ ხომალდს აღნიშნული რეგიონში 2028 წელს გაუშვებენ და წინასწარი ინფორმაციით აპარატი ვენერასა და დედამიწას 2028-29 წლებში შემოულის და მათ გრავიტაციის მოძრაობის დასაჩქარებლად, ასევე სწორი მიმართულებით გადაადგილებისთვის გამოიყენებს. გეგმის მიხედვით კოსმოსურმა ზონდმა ასტეროიდთა სარტყელს 2030 წლისთვის უნდა მიაღწიოს და ხომალდი საერთო ჯამში აი ამ რეგიონში მოძრავ 7 ასტეროიდს შეისწავლის. ერთ-ერთი მათგანი ზედაპირზე 2023 წელს დაეშვება და მის გამოკვლევა შეეცდება. როგორც ცნობილია, პროექტის შესახებ დამატებით დეტალებს სააგენტო უკვე მომავალ წელს გაასაჯაროებს. არაბეთის ნახევარკუნძულზე მდებარე სახელმწიფომ კოსმოსის ათვისების მიმართულებით გასულ წელს, სხვა შორის, პირველი წარმატებული ნაბიჯი გადადგა. მან მარსისკენ ეხლა უყურებ ხომალდი ჰოუპი გაუშვა, რომელმაც მიმდინარე წლის თებერვალში დანიშნულების ადგილს სრულად უსაფრთხოდ მიაღწია და ამჟამად აპარატი წითელი პლანეტის გარშემო ორბიტაზე მოძრაობს, ციურ სხეულს ფოტოსურათებს უღებს
და მის ატმოსფეროს შესწავლასაც განაგრძობს. აი, არაბების და არაბეთის გაერთიანებული საემიროების ჩართულობა კოსმოსის ათვისებაში. ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადას, დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთსა და ავსტრალიაში მდებარე უნივერსიტეტებში მომუშავე ასტრონომებმა კი სავარაუდოდ სამი ვარსკვლავის გარშემო მოძრავ ეგზოპლანეტას მიაკვლიეს. სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ ნათობების ირგვლივ ორბიტაზე არაერთი, არამედ რამდენიმე ასეთი ციური სხეული გადაადგილდებოდეს. მეცნიერებმა ამის შესახებ დეტალურად გამოცემა Monthly Notices of the Royal Astronomical Society-ში გამოქვეყნებულ ნაშრომში საუბრობენ. ეგზოპლანეტა კი ნიშნავს ჩემო ბატონებო და რა თქმა უნდა თვად გამორჩეულო ქალბატონებო, საქმიანებო, რომ პლანეტა, რომელიც მოძრაობს არამზის, არამედ სხვა ვარსკვლავის, ვარსკვლავური ნარჩენის ან ყავისფერი ჯუჯის გარშემოა, ეს არის ეგზოპლანეტის ახსნა. და ასტრონომების განცხადებით ეგზოპლანეტა GW2 სახელით ცნობილ ვარსკვლავურ სისტემაში მდებარეობს, რომელიც ორიონის თანავარსკვლავედში განლაგებულია და მას ჩვენგან არც მეტი და ნაკლები 1312 პონტ სინათლის წელიწადი აშორებს. აი, ეს არის ამბავი, რომელიც გამოყოფილია მსოფლიოს თემებიდან. მეცნიერებასთან და ასტროლოგიასთან და ასტრონომიასთან დაკავშირებით. შვედეთის სამეფო ინსტიტუტის ნობელის ასამბლეის თემაზე გადავიდეთ. ფიზიოლოგიისა და მედიცინის დარგში 2021 წლის ნობელის ლაურეატების გამოვლენაზე მოგიყევით. მათ შორის არის ამერიკელი ფიზიოლოგი დევიდ ჯულიუსი და ამავე ქვეყანაში მოღვაწე, ისიც გითხარით, რომ იგი სომხური წარმოშობის მეცნიერი არდემ პატაპუტიანია, რომელიც მოლეკულური და ნეირობიოლოგიის სპეციალისტი გახლავთ. ნობელის პრემიის ლაურეატები მიმდინარე წლის 4 ოქტომბერს გამართულ ღონისძიებაზე ნობელის ასამბლეისა და კომიტეტის გენერალურმა მდივანმა თომას ჰელმანმა დაასახელა. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, მეცნიერებმა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო ტემპერატურისა და შეხების რეცეპტორების აღმოჩენისთვის დაიმსახურეს. ასევე შვედეთის სამეფოს მეცნიერებათა აკადემიამ ფიზიკის დარგში მიმდინარე წლის ნობელის პრემიის ლაურეატებიც დაასახელა. მათ შორის არიან პრისტონის უნივერსიტეტში მომუშავე მეტეოროლოგი და კლიმატოლოგი საუკურო მანაზე, გერმანიაში მდებარე მაქს პლანკის სახელობის ინსტიტუტის მოღვაწე ოკეანოგრაფი კლაუს ჰასელმანი და იტალიაში, რომში ფლატ განლაგებულ საპიენცის უნივერსიტეტში მომუშავე ჯორჯო პარიზი, რომელიც სამეცნიერო კვლევებს სწორედ ფიზიკის მიმართულებით ახორციელებს. საუკურო მანაბემ და კლაუს ჰასელმანმა ჯილდო დედამიწის კლიმატის ფიზიკური მოდელირებისთვის, მისი ცვლილების ტემპის გამოთვლისთვის, ასევე გლობალური დათბობის შესახებ სანდო პროგნოზის გაკეთებისთვის დაიმსახურეს. რაც შეეხება ჯორჯო პარიზის, მას ნობელის პრემიის ლაურეატის წოდება ფიზიკურ სისტემაში უწესრიგობასა და შემთხვევითობა შორის არსებულ ურთიერთ დამოკიდებულების დადგენისთვის მიენიჭა. სწორედ შორის გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, აღნიშნული მიღწევებისთვის მეცნიერებს ფულადი ჯილდოს სახით საერთო ჯამში, აი, ხედავთ კიდეც 10 მილიონი შვედური კრონა გადაეცემათ, რაც ამ დროისთვის დაახლოებით მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. და თანხის ნახევარს საუკურო მანაბე და კლაუს ჰასელმანი გაინაწილებენ, მეორე ნახევარს კი ჩაითვლის ჯორჯო პარიზი, რომელიც რომში მოღვაწეობს. ჯორჯოა პარიზია და შრომობს რომში. და არის ჩვენი კიდევ ერთი თემა, რა არის ახლა ჩვენი ცხოვრება ქიმიის და მისი მიღწევების გარეშე. შვედეთის მეცნიერებათა აკადემია ქიმიის დარგში 2021 წლის ნობელის პრემიის ლაურეატები გამოავლინა და მათ შორის მოხვდნენ გერმანიაში დაფუძნებულ მაქს პლანკის სახელობის კვლევის ინსტიტუტში მოღვაწე ბენიამინ ლისტი და ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარე პრინსტონის უნივერსიტეტში მოღვაწე დევიდ მაკმილანი. მეცნიერებს ჯილდო ასიმეტრიული ორგანოკატალიზის შემუშავებისთვის მიენიჭათ. შედეგად ბენიამინ ლისტმა და დევიდ მაკმილანმა მოლეკულების ერთმანეთთან დაკავშირებისა და განლაგების სრულად ახალ მეთოდს მიაკვლიეს. ნობელის კომიტეტის წარმომადგენლების განცხადებით, სპეციალისტების მიღწევა არაერთ ფარმაცევტულ კვლევას დაედო საფუძვლად და აღნიშნული მეთოდის გამოყენებით ახალი მედიკამენტების შექმნას გახდა შესაძლებელი. და როგორც ირკვევა, ბენიამინ ლისტი და დავიდ მაკვილანი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად
სრულად დამოუკიდებლად მუშაობთ. Კარგი, გადავედით ახლა შემდეგ თემებზე. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადება, რომ გავრცელდა რამდენიმე დღის წინ, კონსორციუმი, რომელიც არსებობს, მაგრამ აღარ არსებობს ანაკლიას არც სპორტი და იდეაში მისი პროექტი სადღაც გაზაფხულის 51 გაელვებასავით გაფერმკრთალდა. Მოკლედ, ბიზინა ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდი ფოთის თისთან დაკავშირებით ბრალდებებს და ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადებას პასუხობს. Ფორტების გუშინ გავრცელდა და BMG-სთვის მიწოდებულ წერილში აღნიშნულია, რომ ოფშორში დარეგისტრირებულ კომპანიებში კომპანიები, რომლებიც თანაინვესტირების ფონდის მენეჯმენტის ქვეშა არც პირდაპირ და არც ილიბიქსით არ ფლობენ ქონებას ან აქტივს ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ან და მასთან დაკავშირებულ რომელიმე კომპანიაში თანაინვესტირების ფონდის განცხადებით ისინი ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის მართველ კონსორციუმს ეხმარებიან სხვადასხვა ინვესტორების მოზიდვაში, თუმცა ამ საქმიანობიდან ფონდი ფინანსურ სარგებელს არ იღებს და აქვე თანაინვესტირების ფონდი აცხადებს, რომ მიუხედავად ამ კავშირისა, მათ უშუალოდ ფოთის სპორტთან არანაირი ინტერესი არ გააჩნიათ და განცხადებაში აღნიშნულია, რომ თანაინვესტირების ფონდი ანაკლიას სპორტის მშენებლობის წინააღმდეგი არც არის და არც არასდროს ყოფილაო. Სრული პასუხისგებლობით გვინდა განვაცხადოთ, რომ ამ წლების მანძილზე არც ერთ ეტაპზე ფონდს და მასთან დაკავშირებულ არც ერთ პირს არასდროს ჰქონია ფოთის სპორტთან დაახლოებულ არც ერთ პირთან და სტრუქტურასთან შეხება ან და საერთო ინტერესი. ეს არის ნათქვამი განცხადებაში თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელს, ჩვენს ძველ ნაცნობს და გამოცდილ რესპონდენტს სოტნე ებრალიძეს მოკითხვები საქმიანებისგან თავად ამორჩეულად საქმიანს დაგვიძველდა შეხვედრას და საუბარიც. თან რომ შეგვატყობინოთ ბევრი სიახლეები და არსებული აქტივობა თანაინვესტირების ფონდისა. კომპანია MyG, რომელიც დღეს 8 web gwerts, My Auto, My Market, My Home, My Jobs, My Ads, My Shop, My Parts, My Sports, My საქმიანი დილა დარჩა, მე მგონი ერთი ყოფი ჩამოთვალე. მოკლედ აერთიანებს მისმა დამფუძნებლებმა დატოვეს ცნობისთვის 2019 წელს MyG TBC-მ შეიძინა და რეგისტრის ბოლო ამონაწილით კომპანიის 100% 100%-იანი წილი სწორედ TBC-ს ეკუთვნის. გარიგების საწყისი თანხა იყო თორშტების 65%-ზე 19 მილიონი ლარი. MyG, რომელიც დღეს ქვეყნის უმსხვილესი ციფრული პლატფორმაა და მაგ მარკეტპლეისია, კახა და ლაშა გიგიტელაშვილებმა 2002 წელს დააფუძნეს. სწორედ კახამ გაავრცელა სოციალურ ქსელში განცხადება, რომ მადლობა მოახსენა MyG-ს გუნდს, თითოეულ წევრს, რომ აი ამ თანამშრომლობისთვის, რომ მოგვიწია თანამშრომლობა ამ პერიოდის განმავლობაში და კომპანია თქვენთან ერთად იზრდებოდა და თქვენ ხართ თავარი მიზეზი MyG-ს წარმატებისა და ეს იყო დავიწყარი თავგადასავალი და თითოეულ თქვენთაგანს მადლობაო. Მადლობა და გჯერაო, რომ MyG-ს გუნდი ნამდვილად ყველაფერს შეძლებს მომავალშიო და მადლობა TBC-ს გუნდსაცო, რომელმაც გამოხატა ნდობა კომპანიის მიმართ და დარწმუნებული ვართ ამ გუნდთან ერთად კომპანია მრავალ დიდ წარმატებას მიაღწევს რეგიონში და მის ფარგლებს გარეთაცო. აი ესე წერს MyG-ს ერთ-ერთი შემოქმედი და დამფუძნებელი. ჩვენგანაც მადლობა ძმებ გიგიტელაშვილებს არაჩვეულებრივი შრომისთვის, საქართველოს ციფრული სამყაროს ზიარებისთვის და პიონერობისთვის, რომელიც ჩვენი ქვეყნის და რეგიონის მომხმარებლებს არაერთი საინტერესო და გამორჩეული მოთხოვნადი ვებ პლატფორმით მოევლინა. მე დარწმუნებული ვარ, აი დარწმუნებული ვარ, რომ კახა და ლაშა გიგიტელაშვილებს კიდევ ბევრჯერ იხილავს ახალი პროექტებით და თემებით საქმიანი საზოგადოება. წარმატებები MyG-ს გუნდს, მეგობრობა და პარტნიორობა გრძელდება. Კიდევ ერთ ნიჭიერ ქართულ გუნდზე მინდა მოგიყვეთ. გამოცდილ, აზარტულ და შემოქმედებითი ხალხის ერთობამ ძალიან კარგი შედეგის მოტანა იცის ყოველთვის და ესე მოხდა ჩვენი სატელევიზიო ისტორიის გმირებთან და მათ ნახელავთან დაკავშირებით. ანტიმიკრობული ხსნარი გლიპერა, მე ის უკვე მაქვს, რომელიც შექმნილია მაქს პლანკის საზოგადოებისა და კომპანია ძალას მიერ ჩატარებული კვლევის საფუძველზე და ლიცინის და ჟანგბადის ნაერთის ხსნარის მეჩვეობით ანადგურებს სხვადასხვა სახის მიკრობებს, მათ შორის COVID-19-ის ვირუსს. უკვე ხელმისაწვდომია საქართველოშიც. პირხახის სავლები ხსნარის გლიპერას დანიშნულება პირის ღრუსა და პირხახის სანაცია. სად არის მისი შეძენა შესაძლებელი? რასთან გვაქვს საქმე? რამდენად ეფექტურია ვირუსების, განსაკუთრებით COVID-19-ის წინააღმდეგ? დეტალებს მარიამ ადამია მოგვიყვება, რომელიც გუშინ სპეციალურად გამართულ
პრეზენტაციას დაესწრო და იდეაში აგრძელებს სხვა შორის მის საავტორო ბლოგში დაწყებულ და გაჟღერებულ ამ თემას. ქართული წარმოების კორონავირუსის საწინააღმდეგო ანტივირუსული სავლები საქართველოში უკვე ხელმისაწვდომია. მას გლიპერა დაერქვა და არის ანტიმიკრობული პირხახის სავლები, რომელიც გამოიყენება პირის ღრუსა და ხახაში მიკრობების, ვირუსების, ბაქტერიებისა და სოკოების რაოდენობის შესამცირებლად. გლიპერა ისაა დაცვის საშუალება, რომელიც მნიშვნელოვნად ამცირებს ადამიანის დაავადების ალბათობას სხვადასხვა მიკრობებით. საშუალება უკვე დაიტესტა ინდოეთში, კერძოდ ბანგალორის უნივერსიტეტში COVID-19-ის დელტა შტამის წინააღმდეგ და მან 100%-იანი ეფექტურობა აჩვენა. მისი გამოყენება მიზანშეწონილია კონტაქტების შემდგომ, რომლის დროსაც არსებობს COVID-19-ის ვირუსით დაავადების რისკი. გლიპერა ტექნოლოგიის ინოვაციურად თავისებურობს, სწორედ მის უსაფრთხოებაში მდგომარეობს. მისი გამოყენება პრინციპში მიზანშეწონილია ყოველი სარისკო კონტაქტის შემდგომ და ახლობით ჩვენი გათვლით დღეში 3-4 გამოყენება არის მიზნობრივი და სწორი. ისი არის აბსოლუტურად უსაფრთხო და პრინციპში შეიძლება გამოყენებული იყოს ნებისმიერ ასაკში, როდესაც უკვე ადამიანს, მაგალითად ბავშვს, შეუძლია გამოვლება მისი და განმონაწყობა და არაპირობითად გადაყლაპვა ამ ასაკიდან უკვე შესაძლებელია მისი გამოყენება. ბავშვებში, ასევე დასრულებში. გლიპერა არის ერთგვარი აქტიური ფარი პირბადესთან ერთად, თუმცა ყველაფერი პანდემიამდე დაიწყო, როდესაც ქართველმა პროფესორმა გერმანიაში კვლევაზე დაყრდნობით გადაწყვიტა წყალბად ზეჟანგის ურთიერთობის შედეგად ანტივირუსული მედიკამენტი დაემზადებინა. წყალბად ზეჟანგი, რომელიც საყოველთაოდ ცნობილი და ეფექტური ანტიმიკრობული საშუალებაა, რეალურად ანადგურებს ყველა მიკრობს, თუმცა მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ამ მიკრობებთან ერთად ანადგურებს ადამიანის უჯრედებსაც. შესაბამისად, გამოყენება არაა უსაფრთხო და სწორედ ამაში მდგომარეობს ინოვაციაც. ანუ ნაპოვნია გზა და შეიქმნა ხსნარი წყალბად ზეჟანგისგან, რომელიც არ დააზიანებს ადამიანის უჯრედებს და შედეგად მიიღეთ ქართული COVID-ის საწინააღმდეგო ანტივირუსული საშუალება. ირისავლები გლიპერა, ეს არის წყალბადის ზეჟანგის და გლიცინის ნაერთი ხსნარი. ორიგინალური ფორმულაცია იმ მხრივ, რომ ჯერ არავის არ გაუკეთებია ამ ორი ნივთიერების ნაერთი. და თავისი მნიშვნელობით ძალიან მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც წყალბადის ზეჟანგი არის უნივერსალური ბაქტერიოციდი, რომელიც ხოცავს მიკრობებს, ვირუსებს, სოკოს, ბაქტერიებს. და რაც შეეხება გლიცინს, აი სულ ახალი აღმოჩენაა, გლიცინი იცავს მიტოქონდრიას, ეს არის უჯრედის, როგორ გითხრათ, გენერატორი, ენერგიის წყარო უჯრედში. მე გუშინ მაჩუქეს და გუშინიდან დავიწყე ამ პრეპარატის გამოყენება. იმიტომ რომ რეალურად შეკითხებზე აბა რითი დავიცვა თავი და მქონდა ორი პასუხი. მიღაბი დისტანცია და ქორწილებში არიანო. დაგვემატა კიდევ ერთი საშუალება, რომელიც ალბათობას, რა თქმა უნდა, ეს არ არის 100%-იანი დაცვა, ალბათობას იმისი, რომ ეს დაავადება დაგემართოს, წევს ძალიან ხვევით და პრაქტიკულად გამოჩნდა ჩვენ ბაზარზე. არც საცალო ფასია ისეთი მაღალი, იმიტომ რომ აკეთებთ ერთი ფლაკონი თვენახევარს ყოფნის, ამას სჭირდება რეგულარულად გამოყენება, სამჯერ თუ არა, ორჯერ დღეში მაინც და გვაქვს საშუალება, რომ კიდევ დამატებითი დაცვის მექანიზმი გამოჩნდა ჩვენს ბაზარზე. ელიავას ბაქტერიოფაგის ბიოპრეპარატების დირექტორის თქმით, კვლევის მიზანს სწორედ დოზირება წარმოადგენდა. ამიტომ დღეს უკვე დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არც გამოყენების სიხშირე და არც ასაკობრივი კატეგორია შეზღუდული არ არის. ანტიბაქტერიული საშუალება საქართველოსა და ინდოეთის შემდეგ რეგიონულ ბაზარზეც გავა, პირველ რიგში სამხრეთსა და აზერბაიჯანში და შემდეგ უკვე არც ევროპის ქვეყნებში ექსპორტს გამორიცხავენ. დიდ ბრიტანეთში არსებულ პრობლემებზე საწოლთან დაკავშირებით, უბრალოდ ბრექზიტის ფონზე, უშახალის ნაკლებობასთან დაკავშირებით შექმნილი სხვადასხვა კრიზისებზე გიყვებოდით, რაც გამოიწვია ბენზინზიდებზე მძღოლების დეფიციტმა. იდეაში არ დააკლო ბიპის და სხვების გადაწყვეტილებამ, დაეხურათ რამდენიმე ათეული საწოლის გასამართი სადგურები. ქვეყნის მასშტაბით, რაც საკმარისი აღმოჩნდა მოსახლეობის პანიკისთვის და გარკვეული შეზღუდვების დაწესდა 30 ფუნტის ერთჯერად ჩასხმაზე საწვავის აუზისთვის. თუმცა ბრიტანეთში ვატყობ პრობლემების სხვა მიმართულებასაც შეეხო, კერძოდ რძის პროდუქტებს და მათით და ამ თემასთან დაკავშირებულ თემებს. სათქმელი მეტი გაცილებით ბევრი გვაქვს, მაგრამ ჩემზე უკეთ ეს ამბავი იცის თათია კაკიაშვილმა, სწორედ ის გადმოგვცემს, რა შეა საქმე, რატო შეიქმნა ნისლიან ალბიონზე პრობლემები რძის პროდუქტებთან დაკავშირებით და ნახოთ ერთი ახლა ეს სიუჟეტი.
ბრიტანელი ფერმერები იძულებული გახდნენ 10,000-ობით ლიტრი რძის პროდუქტი გაენადგურებინათ, რადგან მომატებული ფასების გამო პროდუქტის რეალიზაცია ვეღარ ხდება. ამის მთავარ მიზეზად სექტორში სამუშაო კადრების და სატვირთო ავტომობილების მძღოლების მკვეთრი დეფიციტი სახელდება, რამაც ინდუსტრიაში მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვი დაარღვია. ბრიტანეთში COVID-19 პანდემიით გამოწვეული გლობალური კრიზისის და ბრექსიტის შემდგომ დასაქმებულთა მკვეთრი ნაკლებობის გამო ქვეყანაში თითქმის არ დარჩა ინდუსტრია, რომელმაც ფინანსური ზარალი არ განიცადა. იქნება ეს საწვავზე ფასების მატება თუ ფრინველის და საქონლის ხორცზე გაზრდილი ფასნამატი. ცხადია, ყველა ჩამოთვლილი მოსახლეობაში არასტაბილურობის განცდას ამწვავებს და ქაოსს ქმნის. მთავარი პრობლემა კი ისაა, რომ ფერმერები იძულებული არიან დიდი რაოდენობით პროდუქტი გაანადგურონ, რადგან მათზე შემცირებული მოთხოვნის გამო მათი ვარგისიანობის ვადა დადის და პროდუქცია ფუჭდება. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია რძის პროდუქტების კომპანია Holstein Friesian-ის ფოლბერიც, რომელმაც ბოლო ორი თვის განმავლობაში 40,000 ლიტრი რძე გადააქცია, რადგან მისი დროული დისტრიბუცია სატვირთო მძღოლების დეფიციტის გამო ვერ მოხერხდა. ცხადია, გარდა ფინანსური ზარალისა, მსგავსი გადაწყვეტილების მიღება ბიზნეს ოპერატორების და ფერმერებისთვის ემოციურადაც რთულია, როცა მათ წინასწარ იციან, რომ წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია მკვეთრად შეფერხებულია, საქმიანობის გაგრძელების მოტივაციაც თანდათან ქრება. ბრიტანეთის რძის პროდუქტების ინდუსტრიაში აცხადებენ, რომ მსგავსი ოდენობის ზარალი ბოლო 45 წლის განმავლობაში არ დამდგარა. თითქმის ნახევარი საუკუნის წინ კი მწარმოებლებს მცირე რაოდენობის ნაწარმის გადაყრა ცუდი ამინდების გამო მოუხდათ. ინდუსტრიაში იმასაც ამბობენ, რომ თუკი გლობალური კრიზისია მასშტაბებით გაგრძელდება, რძის პროდუქტების მწარმოებელი არაერთი კომპანია და მასთან ერთად კერძო ფერმერების დიდი ნაწილი იძულებული გახდება საქმიანობა შეწყვიტოს. რაც შეეხება იმას, მოსახლეობისთვის არსებობს თუ არა რძის პროდუქტების საჭირო მარაგი და ბაზარზე დღეს არსებული სიტუაცია არის თუ არა ხალხისთვის საფრთხის შემცველი, ინდუსტრიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მხოლოდ გასულ წელს დიდ ბრიტანეთში 15.3 მილიარდი ლიტრის რძის წარმოება მოხდა და შესაბამისად პროდუქტის დეფიციტი ამ ეტაპზე არ არსებობს. თუმცა დიდი ოდენობით რძის გაფუჭება განადგურება შრომით ბაზარზე პრობლემებს დღითიდღე მასშტაბურს ხდის, რისი საბოლოო შედეგიც იქნება ის, რომ ქვეყანაში მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვი საბოლოოდ ჩამოიშლება.